აი, ეგ ზემოთ მოხვდა, აი. გახვრიტა და გამოხრიტა მეორე მხარეს. ანუ ორივე მხარეს გახვრიტა. რატო ეგ? აი მშვენიერი, მოკლედ, მეგობრებო. ხილად იყავით ამ იარაღთან, კიდევ ერთხელ გეტყვით რა, აი ახლა რა მის აისხლიდა შენ რო. ძალიან საშიშია რა, ფრთხილად იყავით და მაქსიმალურად დაიცავით თვალები, ანუ ჯობია თუ ამას აკეთებ და ისვით, ხო? იყიდება 3 ლარი ღის, რავი, ელიავაძეც ყველგან მუში სათვალეებია, გაიკეთებთ, რომ თვალში არ მოხვდეთ და რამე არ დაიზიანოთ. აიროსოფტის იარაღებსაც აქვთ ეგეთი რაღაც. ხო, გაიკეთეთ ისა რა და იარაღს არ გაუთამამდეთ. თვითონ იარაღი, რავი, შესახედავად თქვენ თვითონაც ხედავთ როგორია. კაია. მიზანში, რა პირველად ვესწავლი რა, ერთი რამოდენიმეჯერ რო ვესწავლი, ერთი თვე რომ მექნებოდა ბევრს ვიცვრი. ის არის, რა ქვია, უფრო კარგად ვიცვრი მიზანში, კიდე რამე კაი რა აქვს ამას. ტყვიები ღის მაგარი იაფი რა, ანუ რა ვიცი, 10 ლარისა რო იყო და შეიძლება ერთ წელიწადში ვერ ესროლოთ, იმდენი მოგივათ. აი ეს ბალონი შიგ რაც იდება ღის 3 ლარი, არა 5 ლარი ღის, მგონი 60 გასროლაზე ყოფნის. მაგრამ ცუდი ის აქვს, რომ პირველად ვთქვათ 20 უფრო კარგად ისვის და მერე, ნუ შეიძლება 60 ვერ, მაგრამ 30 გასროლას მაინც გააკეთებინებთ რა. ერთი კოლოფი ტყვია 5 ლარი. ხო, თუ გამოიწეთ ინტერნეტით, უფრო იაფი ღირს ესენი რა. ანუ მთელი მუღამი ის არის გახვალთ სადმე ისვრით და ის გექნებათ, რა ქვია, იაფიანი რაღაცაა რა, არ დაგენანებათ რომ ვაიმე წავედა და ტყვიები იაფია, ბალონი იაფია.